სოფელში 3 ძმა ცხოვრობდა. ძმები ბევრს შრომობდნენ, მაგრამ მაინც სიღარიბეში ცხოვრობდნენ. აი, ჩვენი პატარა ძმა ხუთკუნჭულაც მოვიდა. ძმებო, ამდენს ვშრომობთ, მაგრამ მაინც სიღარიბეში ვცხოვრობთ. მოდი, წავიდეთ და ვინმეს მოჯამაგირეთ დაუდგეთ. კარგი, წავიდეთ. რამხელა გზა გამოვიარეთ. ძალიან დავიღალე. ეჰეი, ვინა ხართ? აქ საიდან გაჩნდით? ჩვენ 3 ძმანი ვართ. გაჭირვებით ვცხოვრობთ და გადავწყვეტეთ ვინმეს მოჯამაგირეთ დაუდგეთ. მაშინ მე დამიდეგით მოჯამაგირეთ. ამაღა მაგ დაიძინეთ. ხვალ კი გაჩვენებთ, რა საქმე უნდა გააკეთოთ. დევმა ძმები ლოგინში მოასვენა. თვითონ კი დაელოდა, როდის დაიძინებდნენ, რომ შეესანსლა. ხუთკუნჭულა დევის განზრახვას მიხვდა და ფხიზლობდა. დევმა ძმებს გასძახა. ძმებო, დაგეძინათ? არა, არ მძინავს. შენი ბატების ყიყინი არ მაძინებს. დევი წავიდა საბატეში და ბატებს დაერია. თველა დაიჭირა და გადაყლაპა. დევმა ძმებს გასძახა. ხუთკუნჭულა ახლა დაგეძინა? არა, არ მძინავს. შენი ძროხების ბღავილი არ მაძინებს. დევი შევარდა გომურში და თავისი ძროხები გადაყლაპა. შემდეგ მივიდა დევი ძმების ოთახთან და დაუძახა. ხუთკუნჭულავ დაგეძინა. არა, შენი ცხენების ჭიხვინი არ მაძინებს. გაბრაზებული დევი წავიდა მინდორში, სადაც მისი ცხენები ბალახს ძოვდნენ. სანამ დევი ცხენებს დასაჭერად დასდევდა, ხუთკუნჭულამ გააღვიძა ძმები და დევის სასახლიდან გაიპარნენ. წამოდით, ჩქარა წავიდეთ, დევმა არ დაგვინახოს. დევმა გაიგო ხუთკუნჭულას გაპარვა და გამოეკიდა, მაგრამ ძმებმა ხიდზე გადასვლა მოასწრეს. ამ ხიდიდან მეფის სამეფო იწყებოდა და დევი ვერ გადავიდოდა. ხუთკუნჭულავ, გადამასწარი ხიდზე? ხიდზეც გადაგასწარი და თვალიც მოგთხარე. დამაცადე ხუთკუნჭულავ, ჩამივარდები ხელში. ხუთკუნჭულა და მისი ძმები ხელმწიფეს დაუდგნენ მოჯამაგირედ. ხუთკუნჭულას გონიერება შეშურდა მეფის მთვარ ვეზირს. დიდებულო ხელმწიფევ, დევს ერთი გულთმისანი თხა ყავს. მისი მოყვანა მარტო ხუთკუნჭულას შეუძლია. გაგზავნეთ და მოაყვანინეთ. რაღაც იზამდა ხუთკუნჭულა. ადგა და წავიდა დევის სასახლეში. თხამ რომ დაინახა ხუთკუნჭულა, იყვირა. ხუთკუნჭულა. დევმა ბევრი ეძება ხუთკუნჭულა, მაგრამ ვერ სადიპოვა. გაბრაზებულმა სტაცა ხელი თხას და გარეთ გააგდო. ბუჩქებში დამალულ ხუთკუნჭულასაც ესუნდოდა. სტაცა ხელი თხას და მეფეს მიუყვანა. მეორე დღეს მეფემ ისევ დაიბარა ხუთკუნჭულა. ახლავე წადი და დევის ჯადოსნური ხალი ჩამომართვი. ხუთკუნჭულა რაღაც იზამდა. აიღო ერთი მუჭა ნემსები და ისევ დევის სასახლისკენ გასწია. ხუთკუნჭულა შეიპარა დევის ოთახში და ხალიჩაში ნემსები ჩაარჭო. ნადირობიდან მოსული დევი დასასვენებლად საწოლზე წამოწვა, მაგრამ ნემსები შეერჭო. ხუთკუნჭულამ სტაცა ხალილას ხელი და სასახლისკენ მოკურცხლა. მესამე დღეს დილით ადრე მეფემ ისევ დაიბარა ხუთკუნჭულა. ახლა წადი და თავად დევი მომგვარე სასახლეში. ხუთკუნჭულამ ჩაიცვა ხელოსნის ტანსაცმელი და დევის სასახლის ახლოს ტყეში შევიდა. მალე დევიც მოვიდა. შენ ვინ ხარ? აქ რასაკეთებ? მე ბაღბაღდევი ვარ, ჩემს სამფლობელოში როგორ გაბედე მოსვლა. მე ხელოსანი ვარ და კიდობანებს ვამზადებ. თუ გინდა შენთვისაც გავაკეთებ. ეს რა კარგი კიდობანი გააკეთე. მართლაც კარგი ხელოსანი ყოფილხარ. ხუთკუნჭულამ დააჭედა კიდობანს სახურავი, მოიკიდა ზურგზე და დევის სასახლის ეზოში მიიყვანა. გამობრძანდა მეფე თავის ვეზირებთან ერთად დევის სანახავად. ეჰეი, ხუთკუნჭულავ, სად ხარ? ვერსად დამემალები. დევმა ხუთკუნჭულას დაუწყო ძებნა. ბოლოს ხეზე დაინახა. ხუთკუნჭულავ,
მანდ როგორ ახვედი? გულზე ეს ლოდი დავიდე და ამოუფრინდი. თუ გინდა დაწერი, ჩამოვაგდებ, დაგეცემა და შენც ამოფრინდებ. დევი დაწვა. ხუთკუნჭულამ ლოდი ჩამოაგდო. დევს დასცა და სული გააფრთხობინა. ბოროტი მეფის, დევისა და ვეზირების სიკვდილის შემდეგ ხალხმა მეფედ მოხერხებული ხუთკუნჭულა აირჩია, რომელიც ძმებთან ერთად ბრძნულად მართავდა ქვეყანას. ახლა კი, თუ მოგეწონათ ჩემი ზღაპარი, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი.